არის ტერიტორიულად ჩვენ ვმუშაობთ თბილისში, თელავში პროგრამა თბილისში, სადაც ის წრე, პატია, ესენი ბიჭები, ვიც მაშინ ეს უმეტესობა ცოცხალი აღარ არის, როგორ ქალგა შემდეგ რაღაც გარკვეული პერიოდი შეიცვალა ვითარება საქართველოში. შეხვედრა მიზნად ისახავს წარმოვიდგინოთ საზოგადოებას ის სოციალური პროექტი, რომელსაც ჩვენ უკვე 2 წელია ვახორციელებთ თელავში. კერძოდ თელავის მაცხოვრებლებს მარტოხელა მოხუცებსა და ინვალიდებს ვუწევთ დახმარებას, სოციალურ დახმარებას. აქ მუშაობს ჩვენი ბრიგადა, რომლებიც გარკვეული პერიოდულობით აკითხავენ ამ მოხუცებს, 70 მოხუცს უწევენ დახმარებას, აკითხავენ და მათი საჭიროებიდან გამომდინარე ეხმარებიან. საქართველოს სამარიტელთა კავშირის პროექტი მობილური ზრუნვა, რომელიც თელავში უკვე ხორციელდება 2 წელია, 2012 წლიდან. პროექტი ემსახურება სოციალურად დაუცველ ფენას, ანუ ჩვენ გვყავს 70 ბენეფიციარი, უნარშეზღუდული მარტოხელა სტატუსის მქონე, რომლებიც საჭიროებენ ბინაზე მოვლას. ჩვენ გვყავს მობილური ჯგუფი, რომელიც ბინაზე ემსახურება მათ. პროექტი უახლოვდება დასასრულს და ჩვენ დიდი მოლოდინი გვაქვს ადგილობრივი ხელისუფლების, რომ პროექტის გაგრძელებაში მხარში დაგვიდგებიან. უპირატესობას ვანიჭებთ დასაქმების დროს და.